საღამოში დობის ეთერში გადაცემ აქცენტები მე ეკაკოსიტაძეა. გუშინ თბილისში მოსული ძლიერი წვიმისა და ხვარცობის შედეგად 5 ადამიანი გარდაიცვალა. Ამ თემაზე მოამბი სპეციალური გამოშვება მზადდება, რომელიც ზუსტად 21 საათზე პირდაპირ ეთერში გავა ჩვენი გადაცემის დასრულებისთანავე. ჩვენ კი ჩვენი მხრივ სამძიმარს უცხადებთ გარდაცვლილთა ოჯახებს. რა შეეხება გადაცემას, ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა ვინ და როდის იწყებს წინა საარჩევნო კამპანიას, რას აპირებენ ოპოზიციური პარტიები ამ თემაზე დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ქართული ოცნებიდან გუბა სანიკიძე, ახალი მემარჯვენეებიდან ფიქრია ჩიხრაძე და ქრისტიან დემოკრატიული პარტიიდან ნიკა ლალიაშვილი. საუბარს დავიწყებთ გუბა სანიკიძეს და მადან გუბას მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. როდის იწყებს ქართული ოცნება წინა საარჩევნო კამპანიას, რადგან ბევრი კრიტიკა ისმის იმასთან დაკავშირებით, რომ საკმაოდ პასიურია ეს გაერთიანება და ჯერჯერობით მხოლოდ ოფისების გახსნით შემოიფარგლება რეგიონში და მაინდამაინც ესეთი წინა საარჩევნო კამპანიას არ აწარმოებს. სამდე გიპასუხებთ მეც, მინდა შემოგიერთეთ თქვენ და ყველას ნებისმიერ ჩვენ ქვეყნის მოქალაქეს სამწუხარო ტრაგიკული, გაუგონარი ტრაგიკული ამბავი მოხდა ჩვენს დედაქალაქში და უერთდები ამ სამძიმარს. Ბევრი შეკითხვები ამასთან დაკავშირებით, რატო ხდება ასე, რომ ნებისმიერი წვიმის დროს ან ქარის დროს მსხვერპლი გვაქვს ყოველთვის. ქალაქის მაგისტრატურამ, მერიამ ალბათ რაღაცებზე უნდა იფიქროს იმაზე, რაზეც ფიქრობს აქამდე. კი, ამაზე ალბათ ამ სპეციალურ გამოშვებაში გაეცემა ამ კითხვებს. წალი არ უნდა აღჩობდეს 21 საუკუნეში მთიან ქვეყანაში, განსაკუთრებით ასეთ რელიეფის ქალაქში ადამიანებს არ უნდა აღჩობდეს. თუმცა ბევრ ქალაქში აღჩობს სამწუხაროდ სტიქია, როგორც არა ჩემო კარგო რა, თუ ადამიანები ისეთ სახიფათო ზონაში ცხოვრობენ, სადაც შეიძლება ნებისმიერმა კოპკის პირულმა წვიმამ მსხვერპლი გამოიწვიოს, მერე უნდა გადაასახლოს ის ადამიანები ასეთ საშიში ზონიდან. ამისთვის იხდიან ფულს ამომრჩევლები და გადამხდელები, რომ ეს გააკეთონ და მიხედონ მოსახლეობას. ეს არის კითხვები, რომელზეც გაეცემა ალბათ პასუხი და მე ვიმედოვნებ, რომ მოამბოს ამაზე იქნება საუბარი. რა შეეხება თქვენს წინა საარჩევნო კამპანიას? მოგახსენებთ, საარჩევნო კამპანიას რა შეეხება, ეს დაწყებული გვაქვს ჩვენ ოფისების გახსნა არის ძალიან სერიოზული საკითხი. მე არ მახსენდება მთელი ამ ხნის განმავლობაში, 20 წელზე მეტია მე ქართულ პოლიტიკაში ვარ. არ მახსენდება არასოდეს, რომ 6-7 თვით ადრე ოპოზიციურ ჯგუფს, დაჯგუფებას, პოლიტიკურ ორგანიზაციას გაეხსნას ოფისი თან ქვეყნის მასშტაბით. ასე რომ ეს ძალიან სერიოზული ეტაპი გავიარეთ ჩვენ ქართულმა ოცნებამ, როცა ოფისები თითქმის გახსნილია მთელი ქვეყნის მასშტაბით, თითო როლა არის დარჩენილი გარკვეული მიზეზების გამო და ესეც დასრულდება. რა შეეხება პასიურობას, არ ამგონია პასიურობა იყოს ესა, თუმცა ახლა აქტივში გადავალ ჩვენ, ამიტომ არის დანიშნული 27 მაისი ოფიციალურად გახსნა ქართული ოცნების მიერ საარჩევნო კამპანიისა, რომელიც დაიწყო მთელი ქვეყნის მასშტაბით და ძალიან სერიოზულ სახეს მიიღებს ეს, რა თქმა უნდა. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ჩვენი გეგმის, ჩვენი განრიგის მიხედვით მივდივართ. გადახრები არ აგვაქვს, არც დროში ვიგვიანებთ. მე მესმის ბევრი ჩვენი მოქალაქის გულისწყრომაც, შეიძლება სურვილიც, ეს თანადგომის გულისწყრომა არის, რა თქმა უნდა, მათ უნდათ რომ ყველაფერი ერთად იყოს, მაგრამ ძლიერ პოლიტიკურ ორგანიზაციას, ძლიერ პოლიტიკურ ოპოზიციას, ძლიერ ალტერნატივას აუცილებლად ჭირდება სასტარტო მდგომარეობა. ეს სასტარტო მდგომარეობა ჩვენ უკვე ფაქტიურად გავიარეთ. კი ბატონო, მაგრამ წინა საარჩევნო პერიოდში აი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვენ ამომრჩევლოს კონკრეტულად შეთავაზოთ, რა არის თქვენი მთავარი პოლიტიკური მესიჯები, რა არის თქვენი მიზნები და რა გზით მიდიხართ ამ მიზნებამდე? ანუ უნდა ქონდეთ წინა საარჩევნო პროგრამა. არსებობს თუ არა ესეთი პროგრამა? ან მონახაზი არსებობს თუ არა ამის? რადგან შეგახსენებთ, რომ კოალიციაში საკმაოდ მრავალფეროვანი ძალა ხართ წარმოდგენილი. თქვენ თქვათ, კონსერვატულ ძალას მიეკუთნებით, არიან იქ უფრო ლიბერალები, როგორც არის რესპუბლიკური პარტია და ასე შემდეგ. საკმაოდ ჭრელი გაერთიანება. მოახერხეთ თუ არა ამ გაერთიანებამ ერთ იდეოლოგიურ პლატფორმაზე ჩამოყალიბება? ძალიან კარგი შეკითხვა არის, ველოდი მე ამ შეკითხვას. ეკა, მე ქალბატონო ეკა, მინდა გითხრათ, რომ ქართული ოცნების ხიბლი მის მრავალფეროვნებაშია ზუსტად. საქართველოში ერთი მიდან ჩამოსხმული უმრავლესობები, სადაც ყველას ერთი აზრი აქვს, ან საერთოდ უაზროთ არიან სულ ყველა ერთნაირად, ასეთი უმრავლესობების დრო უნდა დამთავრდეს. ქართული ოცნება არის, ჩავთვალოთ ასე, მოდელი, მიკრომოდელი იმ პოლიტიკური სიტუაციისა, რაც დაინერგება ჩვენს ქვეყანაში.
Zustat esaris mihtzeva cartuli ოცნების რომ ფორუმი რესპუბლიკელი თავისუფალი დემოკრატი თვითონ cartuli ოცნების წარმომადგენლები ხომ რეწველები კონსერვატორები ხომ ექვსი პარტია ვართ ჩვენ ექვს სუბიექტიანი გავხდით უკვე ჩვენ გვაქვს განსხვავებული მოსაზრებები მაგრამ ვახერხებთ ამას სამწუხაროდ სამწუხაროდ პირველად საქართველოს ისტორიაში ბოლო 20 წლის განმავლობაში ai pirul precedent iar este cartul lui Otsneva, s-a dat scădeva, ganshoe, bulim, musa zrebe, bise džereba, ta sa ertu programul și emușeva. Programul e kneva udzlieresi, zalien seriozuli, s-a dat si kneva, el am monacile politicului subiectis, mier, armot genili, sa programul sa githebi, se džerebuli kneva, se tanhmeba kneva, da debuli, ta es programat ardgeba uciluble, ce ne usahlobi spalci, rače e heva messages. Concretul mesajul, sau gzaunilops, ce înseamnă zărunthot, gzaunilops, gzaunilops, uzdașuici, concretul gzaunilops, albatamas, gzaunilops, ce ne lokis, ce ne alianses, lideri, baton vidzina, Ivanișvili, dar am gzaunilops, garșemo, iknevar, atkmoda, ce ne lokis, ce ne programă, romanța, alianses, lideri. Mă mai mint RSF, sau pro concretul, atrai knevar, program, ce s-a zlebelie, sa ararista, sa ririsa, hit, germa, gram, albat, kibedonim, kumete, sa link, argima, gram. Sana mama ze David Scott, de Salbers, cu un kvitrom, sa ris micromodeli, si kneba, pirueli, sa ris pirueli precedent, ma gram, mă șegac, sa ris ararist pirueli precedent, pirueli precedent, ia isrom, cu at miliardeli, ca și moer, tian de bine, politicuri partii, bi, tum sa tkwen, porumi, isaverogur, sa ha politicuri partii, bi, ihnes, sa ha des ho gaer tian, bi, știi, mi-s ar dar ce ni la opozițiuri partii, aromat, armoe sinjo, sa ha des ho tipis gaer tian, bi, ara, mi-u hebeli ara peri ara, ris, ma gram, mi-s ar opila, armat evoli, batem gura, sa igive, armat evoli, rugur ari, se ce, ce, armat evoli, da, șalat, cu at ruiani, meri, amas, mo, epsuiani, dașla, aisa, is partii, bi, hartrom, le bici, trez, baton, Ivanișulis, garșe, moșe, igribet, igive, minus Ivanișulis, ca viter, tatmanam de, ce ruiani, იქხდება შეთანხმებები, იოანიშვილი არის ღია ნებისმიერ განსხვავებული მოსაზრებებისთვის, 21 თვისება აქვს კარგი, სხვათა შორის, რაც უნდა დაინერგო საერთოდ ჩვენთან ქართველებთან, ხო, არგუმენტებს ითხოვს ის ყოველთვის. Თუ არგუმენტები არა გაქვს, მე ეს არ მომწონს და ეს ასეთი მაპატია და ხოში არა მაქვს, ეს მისთვის აფეს არ ნიშნავს. Tu argumentirebulia șeni poziția, și tu alisi lumea sau ți-l oblat amas. Asta era. Nu, mă samartle sa vitari, spune și eu. Ara, uite, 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 și eu. Ara, lideris funcțieps, asrulebs, da, საკმაოდ უცნობი იყო მისი პერსონა, მაგრამ ამავე დროს ძალიან ნაცნობი იყო ნებისმიერი ადამიანისთვის ჩვენ ქვეყანაში, იმიტომ რომ ამ გაჭირვების, ამ სიდუხჭირის პირობებში ნებისმიერ ქართულ სოფელში იცოდა ნებისმიერმა გლეხკაცმა, რომ არსებობს ადამიანი ქართული კაცი, რომელსაც აქვს ძალიან სერიოზული წარმატებები პირად ცხოვრებაში და ამ წარმატებებიდან გამომდინარე ძალიან სერიოზულ საქმეებს აკეთებს, საქვეყნო საქმეებს აკეთებს, რომელიც სამწუხაროდ ამ ბოლო დროს ადოღაც დავიწყებული იქნა ხელისუფლების მხრიდან. Batem gubas, magram aris ragatsa sakithebi, kho, romeli sheidzleba tkveni ideologiistvis iqos miughebeli. Modi davigot ai tsal bolo dros eseti gakhmaurebuli sakithe, igi Azizies mechetis mshenebloba, kho. Azizies mechetse gamokvetilia pozitsia, zalyan martelia. Ai, ik aris respublikerebi, romlebits mkhars ucheren amas, ama taviantsi. Ucheren ase pirda, nu vitqvit chven ase ro respublik. Dumbadze, romelit amis sastiki tsinaamdegi iqo, tavis droze gairitsxa am partii da shemdeg ekha dges shemoerta, rogorc tsalke subyekti. O, esegi problema mogvarebuli. Tkven titon aghnishnis.
Bidina Ivanishu Magadat, udara, Dumbadze, stane, tandem, șomla, magram, Republica Lebizazri, Nați modrăba să da, ce înșori, scalgam copii, are zustat hirebule, da, are uite. Nu dit cu atrare. Mă rog, samar taliar are, hirse bar are, zalien beurirami, adamian, stui se bebi, rațaris, dar hirse bebi, rațaris, zisar. E ca momis vine, sa acașuilma, halati, stol pasigan, sa de băga, că ta ruța mant cu aro, abhazat, pactov brivat, a razusa cartulul și mod gelubă și ce mod bine. Man, halatis, ara, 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 ეროვნულობაში, ქართულობაში, საქართველოს სოხუმში უძლიერესი კულტურული ქართული კერა იყო. Ამავე დროს აფხაზური კერა იყო ის. Კი ბატონო, მოდით თქვა რა. Ამიტომ როცა არა, მოდი რა, ჩვენ ღირებულებებზე დავით. ხო, ამიტომ გეკითხა. Როცა პრეზიდენტი ასეთ განცხადებას აკეთებს, ეს არის პირდაპირი აღიარება იმისა, ის ამბობს, რომ მე ის არ დამიკარტულ მე სააკაშვილს, ის არ დაუკარგე, რაც არასდროს საქართველოს არ ეკუთვნოდა. Ამას ამბობს ის. Ის აკეთებს ამას და როცა ირაკლი ალასანიას განცხადებაზე ნაციონალური ყარყაში მოყვა ამას რომ აი თურმე ესე იგი შეიარაღებულ რაზმებს ქვნით და თურმე ჩვენ ირაკლი ალასანიამ თურმე სააშკარაოზე გამოიტანა ჩვენ არ ვიცით რეზერვი რო ჩავარდნილი პროექტი იყო არ ვიცით არ ვნახეთ ომის დროს მე ეს ყველაფერი ნანახი მაქვს ეკა Mi ar vekutni ima damienebis rizqs, romelits gurtspelobit usmens am khelisuflebas. Zalian gaejuianebuliva am khelisuflebis mimart. Saakashvilma moghalatis sitqva tkva ik, rotsa tkva ro sokhumi ar abkhazete azus arshe faktiurat ar shemodeloda sakartvelos shemadgeba. Kvetekstebis amokitkva saakashvilis gantskhadebis. Didi sigrmeebi. Eka didi sigrmeebi. Saakashvili sigrmiseuli adamiani ar ari, ameton is sigrmeebs nuvezebt ra. Sacmaut meciheri, bunebi sa da mi-a nevoie. Amitom, ma pase ulubebze. Sa samartul arax, cu egana, stuit martul arax, cu egana, samartul arax, arapiri arar, sacartul aris, araris samartul arax, cu egana. Sacartul arax, samartul arax, ver, ciamapuri. Sacartul araris, samartul arax, cu egana. Samartul arax, promagali categoria, vidre sa samartul arax, cu egana, izdau cu la pericetis. Samartaliera, cu egal. Samartaliera, cu egal. Ai, mi da Adamian Uradget, cu egal. Efti magaliti, armaxen de varuatlian, ruatel zemet, smartau sagașul. Efti magaliti, armaxo smise, ticulov nebis. Efti ticulovani nabiđi argadaliti. Argada udgaus da magali. Ai, rogor se elodebudit, prezent. Ei, zari, taș jadi sahemcipo. Sahemcipo, sahemcipo. Am și toți, radiculen, ba si toți. Ticulon, da. Ai, radiculen. Și ne pleca nase dreșiruari, și nasem hiarul atarunda. E ca aris, e corupție, saheoba, ca umartlebeli harjebi. Aris, saheoba, corupție, tu araris. Aris, ce mă cargo? Da, sa butebule unda i. Ce mă cargo? Ar fi fost un lucru care ar fi fost
Te da calacșe, tu mă naționalizezi cu ce? Pe vreo programă te da calacșe agară are un cuvânt. Fii agară ce mă cargora, găci ne rispus mie. Cei leba. Nu dite cuvânti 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 gărtiene bise popularizării stuis gamovic enot. Mă mai interesează cuvânti cartuli otzneba. Ai rog hagze bitapire pentru cartul otzneba de misuas. Ca să rar ise se otzneba cuvântuis. Dar hagze bit rătim tavaria hagze bitapire pentru acet acet. Salia concretul. Gațihadebulia, declarirebulia, arceunebit, cuecanași, helisuflevi, șețula, cuecanist, gomareobi, dan camocoana, cihi, dan camocoana. Rogor, rogor, ai sari, tavari, ghitva, rogor. E ca, ce în randeni cu agdro? Ai, magali, ce erti, erti, bimartulebi, dan, gana, trebuie bimartulebi. Cue, naham, tchov, tme, sa programo, camosula. Sa programo. Uzda șvici, uzda șvici, oficialul, atroța ca ix neba. Cartul iotinului s-a arătat în campania, i cațhadeva. Mesijul de Amas, mokoiba, uciulebule, ce ni s-a programat, s-a githebis, camom zeureba, da, mosahleba, șkatana, cartulebta, tu, chatulebta, ce a zis, rog, momitul, uciulebule, uciulebule, da, mei, vime domne, prom, ina s-a arătat în perioadă, ce a gwekneba, amistro, da, mei, vime domne, prom, arteebi, camut, cam, nimi suris, rom, a ese, punct ebit, mohte, ședareba, vin, raspi, cross, magazet, jandatul, speroze, ganatlebi, speroze, socialuri de atunci speroze. Anu, Halks, Kondes, imi s-a șoleba, am omcevut vreo și adară să ești programă biert. Programa ta, da, biris, cum e văzut? Zalind, din imediat, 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 amitic, ne băgați cu apul este în sarcină perioadă, zalind, din imediat, lubaru, ce-i tani, ca vid, odă și udi și emdec, auțile vlad, ce-i în gwekne vama zeu, profesor, ca o bari, e ca ce-i în spirit, da, bir eter și ceair tu eba, picria, ci hradze, ahali, me margione, vis, evri, ca vad în picria, mogi să mă vid, zalind, din imediat, lubaru, ca ce-i în tanertat. Ca vad în picria, Zalian zime concurenția și ghicevt brzola am arcev nebiscin. Bevri opozițiuri partia, bevri, zalim zime brzola, da bolo gamukit hobis mihedui, gergerobit ase chance, rom tkuen partia z arax șansi, rom gadelahos barieri. Risi imedigaut, rogurat armobs din asarcev no campanie, dar aik nebagans hobulit kuen din asarcev no campanie și. E cam o gheșalmă bit, da, arșemili adresor tuli dreia cu el astăzi, mi-am dat miu să-mi zimro gardațului adamiene bis ojahepsta, imedi gamut carom, sa cartelos heli supleba, am șemt cuiva și sa cartelos mașta bit momhtar ubedure bips, sa tana doda adecuator reagire bas mua colaps, imitam rom, zalien zime vitare bari regiune bși, i soplebi rom le bits da sa hel da zalien zime dgomare obași gurgean și ikneba lagodeh și ikneba ahmeta și ikneba mesuțotahniste în vigavi. Am soplep și se dat stalien beuri. Problema e cu dagrovi lida, am stechi urma obedurebă, mogă să ne batrăm dgomare oba și cea care e schalhi. Da, se vet piliși, ertia ganscha de bebirum lebit ismis televizii, dan me mesmis rom și leba saate și cu ala periar de bodes magram, e sa da mie nebie, lo de bion concretul dahmare, bas concretul la se tocat nabige bisca de dgmas, e mitom rom arian ghiat si scoști arceni lebi. Medalien didi mețgamul cam rom, e stroulat moferhteba cu ala peri. La ce e heba, e hat consmier da smul șechit vas. Ne minda da ghetan hmotei mașii, rom rtul concurenția și guițevs, am șemt hoiva și n-am dulat, mușeau ba, hal me marge neps, ertis privari, heli supleba, talian, didi zala uplebit, ughi de ganu zala uplebit, da, și să bem și finanțuri resurse bit, mai orem care să aris aseve zalien, didi finanțuri resurse sunt cone politicuri zala, oți ne bisahit, da, tulia sa cartolul și șecnil, vitare bașir, odesat, Hirșem Tueva și Heli Suplebasat, da, Suhil politicul a sucat Gartieni Basat, Zalian Azilev Suhil Mehelsta, tradițiul a ta se iho sam suharot, sa cartuelo și rom, rogurme, orpolusiani, sistema șeknas. Ce în guice, serci sunt hriv, ce în politicul examni le bismita na halhamde, rața arari ioli de Zalian dit șromas muithovs, da, șromas rogurvece, vid ce amista obaze mogahsenep, a grem am avea dros guice, imis mtkiceba, imis auțile blobis, a se tocat mita na halhamde, sta sa zugadoeba, რომ მხოლოდ ორის შერკინებაში არ არის გამოსავალი, რომ საქართველოში სასიცოცხლოდ აუცილებელია პოლიტიკური ბალანსის არსებობა, რომ ყველა ის პრობლემა, რომელიც აქამდე დაგროვდა საქართველოს
și da probleme bi uamravi, astoret politicuri balansis ararsebobam gaacina, da mi-o picrop sa cartolos oriata stormeticilis arcevnebi, hvelanairi gagebit șansis mimcemi unda igos, șansis mimcemi rogurts kvernishti gnit politicuri balansis gaacinis toalsazrisit da șesebamisat normaluri, martlats democratiuli, džansagi procesis tasacrisisa, da mi-o resuhrev saertașoriso, asutkat miznebiden gamomdinare, mi-o rom, ce am vizit, ăla ce ni s-a arătat partenerii am ascultat obnebarom, zălien beuri rame, s-a cartolos s-a arătat și orice perspective istoral s-a zrisit, s-a cartolos s-a hamtit pe ce am ocali pe istoral s-a zrisit, gădam tot timp niște lobe, nici eba storet, orieta stormetit lis, arcem ne bise democratiul a ce dar ebas. Halodin picrea, diacte celeba, cuvaz dagi suamta, magram, cuvan zălien gamut stili politicos și hartek, argat gesmit, rom amom ce velim, halodim it omar moxem, tchmas rom balansi, costat solidar, cuvadem halodori polusi, șerkine bar moxtez. Amitom ძალიან მნიშვნელოვანია რომ თქვენ მათ უთხრათ რომ რაღაც განსხვავებულ სთავაზობთ. Გარდა ამ ორი პოლუსის და არიან ქრისტიან დემოკრატების რომლების წარმომადგენელი ჩვენი სტუმარია, ამათ ჯერჯერობით ამ გამოკითხვებში აქვს თითქმის გარანტირებული შანსი, ну თუმცა ბევრი რამე შეიძლება შეიცვალოს, მაგრამ ჯერჯერობით სურათი ასეთია რომ ისინი მოხდებიან პარლამენტში, მათ საკმაოდ მყარი რეიტინგი აქვს ამ ბოლო წლების განმავლობაში, ანუ მათი სახითაც ყავთ თქვენ კონკურენტი. Და რა განსხვავებულ სთავაზობთ თქვენ ამ მრჩეველს? Ega მოგახსენებთ ერთ რამეს, რომ რასაც რეიტინგების უმიქვია საქართველოში, ამან საკმაოდ არაჯანსაღი ხასიათი შეიძინა. Მე წარმოვადგენ იმ პოლიტიკურ ძალას, რომელიც, ასე ვთქვათ, სოციოლოგიურ კვლევებს უნდობლად არ ეკიდება, მაგრამ მე ვარ ასევე იმ პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი, რომელსაც ყოველდღიურად რამოდენიმე ასეულ ადამიანთან უწევს შეხება და შესაბამისად ის, რომ ადამიანები ერიდებიან საკუთარი განწყობების, ასე ვთქვათ, აფიშირება და გამოხატოს და მათ შორის ისეთი ადამიანებიც, როცა სოციოლოგიურ კვლევებს ეხება საქმე, რომლებიც სხვა შემთხვევაში არ ერიდებიან ხოლმე და ვთქვათ მიტინგზე, დემონსტრაციაზე დადიან, მაგრამ რატომღაც რაღაც უცნაური ხდება, მე არ ვიცი, ამას ალბათ სხვა ახსნა ჭირდება სხვა პროფესიის ადამიანებისაგან, რატო ჩამოყალიბდა ეს სინდრომი, მაგრამ მიუხედავად ამისა, მე გაგახსენებთ ჩვენს გადაწყვეტილებას 2012 წლის კაცრაო 2011 წლის შემოდგომაზე, როდესაც გამოვაცხადეთ, რომ ახალი მემარჯვენეები ვიწყებდით სრულიად ახალ დიახ სტრატეგიას ჩვენი პოლიტიკური ძალისათვის, რადგანაც იმ გაერთიანებებმა, რომლებიც ამ წლების განმავლობაში იყო, მე თქვენ უსვამდით ამას ხას ამის დაშლამ, შემდგომ ამ პოლიტიკური ძალების ერთმანეთზე გადაკიდებამ და ასე შემდგომ შეუწყო ხელი, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვან წილად ამ მრჩეველში ნიჰილიზმის გაჩენას და ამავე დროს ძალიან დააზარალა პოლიტიკური ძალები. Gazarala, რა თქმა უნდა, მათ შორის ჩვენც, იმიტომ რომ პრაქტიკულად იდენტობა პოლიტიკურ ძალებს შორის წაიშალა. Და შეიძლება ითქვას, თქვენ წეღან რაზედაც საუბრობდით, მათ შორის მსოფლმხედველობრივი იდენტობებიც წაიშალა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ისე ხდებოდა, რომ ბევრი თქვა იყო პოლიტიკური გაერთიანება, ბევრი არ იყო პოლიტიკური გაერთიანება, მაგრამ ადამიანები მაინც ამას უყურებდნენ როგორც პოლიტიკურ ერთობას და ასე ვთქვა, ყველანაირი პოლიტიკური ორიენტირების კი აღირია ერთმანეთში და შესაბამისად რთული ამოცანა იდგა ძალიან ჩვენს წინაშე, მაგრამ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ღირდა ამ სირთულესთან შეჭიდება, იმიტომ რომ მაინც პოლიტიკური მსოფლმხედველობის ჭიდილი უნდა იყოს პოლიტიკური ცხოვრება და ამისგან უკიდურესად ღარიბი და დაცლილი არ უნდა იყოს პოლიტიკა. ჩვენ ეს მძიმე ტვირთი ავიღეთ ჩვენ თავზე აბსოლუტურად გაცნობიერებულად. Იყო პერიოდი, როდესაც საერთოდ აღარ ჩანდით რეიტინგებში აი ამ გაბნეულობის გამო. Ეხლა რა თქმა უნდა, ეს არ არის არანაირად ჩვენთვის საკმარი ისე რაც მოხდა, ამას მე უფრო ფეთქვას და გამოჩენას დავარქმევდი გახსენებას ამ მრჩევლისათვის ამ პოლიტიკური ძალისა, მაგრამ მე ნამდვილად არ უყურებ სკეპტიკურად პროცესს, მე დარწმუნებული ვარ, რომ ის პოლიტიკური ხედვა, ის ასე ვთქვათ შრომა ჩვენგან გაწეული თავდაუზოგავი და ის ნაკლიც ჰქონდა ქართულ ოპოზიციას, რომ ჩვენ ერთმანეთთან კონსულტაციებში, ერთმანეთთან მოლაპარაკებებში ბევრად უფრო მეტ დროს ხარჯავდით და კარგავდით, ვიდრე ხალხთან ურთიერთობაში. Ჩვენ ამ შეცდომის ამ ნაკლის გამოსწორება დავიწყეთ. Მოგეხსენებათ 700-ზე მეტ სოფელში, ახლა უკვე შეიძლება ეს იყო წინა კვირის დასაწყისში 700-ზე მეტი და მე თვითონ ამის მერე დაახლოებით 20 სოფელში ვიყავი უკვე. ვიყავით მემარჯვენეები, უშუალოდ შევხვდით ადამიანებს, ეს შეხვედრები არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ დასეუბნებით ამ ხალხს, ქალბატონო ფიქრია, მე მოგეხსენებათ სხვანაირად დავსვამ, აი რას პირდებით მათ, რა არის თქვენი მთავარი პოლიტიკური გზავნილები, რომ აი რომ მოხვალთ პარლამენტში, რას გააკეთებთ? დიახ, ეკა თქვენ ახსენებთ
ხსენეთ საარჩევნო კამპანია. Ну, რაღაც გაგებით, რა თქმა უნდა, საარჩევნო კამპანიის ნიშნებს შეიცავს, როდესაც პოლიტიკური ძალა მithumetes საარჩევნო წელს მიდის საკუთარ მოსახლეობასთან, მაგრამ ჩვენ იცით, რომ ეს დაიწყეთ საკმაოდ ადრე, მარტის თვეში, თებერვლის შუა რიცხვებიდან და მაშინ პირდაპირ საარჩევნო კამპანია ამას არ ერქვა და ამ წუთშიც არ ქვია საარჩევნო კამპანია პირდაპირ, იმიტომ რომ ჩვენ გამოვაცხადეთ ჩვენი პოლიტიკური პრიორიტეტები, ახალი მემარჯვენეების პოლიტიკური პრიორიტეტები და ეს პრიორიტეტები გახლავთ მცირე და საშუალო მეწარმეობის ხელშეწყობა, ამ თემას თუ მომეცემა საშუალება გავშლი და ასევე ქართული სოფლის გადარჩენა. სოფელში იცით ახლა შეიძლება ეხლა უკვე ბევრი ვინმე ლაპარაკობდეს სოფელზე, მაგრამ წლების ბატონი ალასანია მუდმივად სოფელზე საუბრობს ბოლო დროს, ეს ამით გაგასწავლებით ერთ ხელისუფლებაც ამ ბოლო დროს ალაპარაკდა ამ თემაზე. ერთის ხრივ მე შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენმა ასე ვთქვა თავდაუზო გავმაშრომამ ყველანაირ ამინჩი და ხალხთან შეხვედრებმა რაღაცნაირად ერთი შედეგი უკვე გამოიღო, რომ თუ მანამდე სოფელი მხოლოდ სოფლის მეურნეობას წარმოადგენდა და ამ ნიშნით თუ მოხდებოდა სადღაც ხსენება, დღეს უკვე სოფელზე ბევრი ვინმე აქტიურად ლაპარაკობს და დაწყებული ხელისუფლებიდან და დამთავრებული ბევრი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი უკვე აქტიურად საუბრობს ამ თემებზე და შეხვედრებსაც მართავენ. ისე ინტენსიურს არა ვთქვათ როგორც ჩვენ, მაგრამ მე ვფიქრობ მაინც კარგია უკვე, იმიტომ რომ მე ამ წუთში არ ვიტყვი იმას, რომ მხოლოდ ბოლო 60 წელიწადში მოხდა სოფლისთვის პრობლემების შექმნა და პრობლემების დაგროვება. თელმა 80 წელიწადმა შეიძლება ითქვას სოფელზე გადაიარა ძალიან ძიმეთ და სოფელმა ამოჭამა თავისი თავი და აქამდე რაც არსებობს ინერციით, მაგრამ განსაკუთრებით ბოლო წლების განმავლობაში მე სტატისტიკური მონაცემებიც მაქვს, მაგრამ შეიძლება ხა ამის დრო არ იყოს კატასტროფულად იკლო, ასე ვთქვათ, სოფელში განხორციელებული სამუშაოების მოცულობა, მიწის დამუშავება, საქონლის ყოლამ და კატასტროფულად იმატა უმწეობის ზღვარს ქვემოთ მყოფი ადამიანების რაოდენობა. ეს იმას ნიშნავს, ეკა, რომ ეს არ არის უბრალოდ მხოლოდ სოციალური პრობლემა. ეს არის ძალიან ძიმე პროცესი, რომელსაც დღეს აუცილებლად თვალი უნდა გაუსწოროთ და თვალი უნდა გაუსწოროთ იმ თვალსაზრისით, რომ თუ არ იქნა გადამწყვეტი ღონისძიებები მიღებული, თუ ბიუჯეტმა არ გაიღო სერიოზული დანახარჯები და ეს რესურსები არსებობს, ჩვენ ეს ყველაფერი დაანგარიშებული და აბსოლუტურად ყოველი თეთრი გაწერილი გვაქვს ამ მიმართულებით და ისევ თავაზობთ ხელისუფლებას და არამხოლოდ კრიტიკით გამოვდივართ, მერწმუნეთ, რომ 60 წელიწადში შეიძლება საქართველოს სოფლების დიდი უმეტესობა ჩამოყალიბდეს როგორც ასოციალური ანკლავები, იმიტომ რომ იქ აღარ არის მე-20 საუკუნეც კი. სოფელი მე-20 საუკუნიდან ბრუნდება ნელ-ნელა მე-19 საუკუნეში. მაშინ როდესაც ბევრი რამე კეთება ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით, ზები გაიყვანეს, გაზი გაიყვანეს, შიდა ზებზე, მოდი ვთქვათ, რომ ძალიან ძიმე მდგომარეობაა, რაც შეეხება წყლის პრობლემას. თითქოს დანახარჯები აქვს, არის ნამდვილად სოფლის პროგრამიდან გამოყოფილი, მაგრამ ეს თანხა ეტყობა იმდენად მცირეა ხშირ შემთხვევაში, რომ ის ვერ ახერხებს, რომ სოფლის პრობლემას გადაწყვეტა მოუხერხოს. მე არ ვლაპარაკობ, შეიძლება მე შემხვედრი ამ ხნის მანძილზე კარგი გამგებლებით სოფლების და ძალიან ცუდი გამგებლებით, მაგრამ კარგი გამგებლის შემთხვევაშიც და ცუდი გამგებლის შემთხვევაშიც სამუშაო ვერ სრულდება ხარისხიანად და სასმელი წყლის პრობლემა არის ერთ-ერთი წამყვანი პრობლემა საქართველოში. ფიქრია, მე თქვენ ჩემოგთავაზებთ, ეს დღევანდელი დღე რაღაც უფრო ზოგადი მიმოხილვის დღე იყო თქვენი წინასაარჩევნო კამპანიის, ჩვენ რა თქმა უნდა წინ გვაქვს უამრავი დრო იმისათვის, რომ უკვე აი ძალიან დეტალურად ხელისუფლებასთან და სხვა ოპოზიციური პარტიებთან განვიხილოთ რა როგორია თითეული თქვენგან ისხედვა. აი მაგალითად იგივე სოფლის შემთხვევაში, ვინ როგორ ხედავს სოფლის პრობლემებს, ჩვენ არ ამბობთ სოფლის შემთხვევაში, ჩემი გადაცემა წინასაარჩევნო სწორედ აი ესეთ ძალიან ასე ვთქვათ რაციონალურ და კონსტრუქციულ კალაპოტში წარიმართოს და იყოს კონსტრუქციული და სასარგებლო დიალოგი ამ მომრჩევლისთვის, ვინ რას აპირებს. ეხლა სამწუხაროდ ჩვენ მეტი დრო აღარ აქვს, რა თქმა უნდა, ხო შეგვიძლია ეგა თუ შეიძლება. ასევე ჩვენ მზად ვართ ყოველთვის აი ამ პროგრამულ დებატებში მივიღოთ მონაწილეობა. წმინდა საარჩევნო პროგრამა რასაც ქვია, ჩვენ ამას გამოვაცხადებთ უახლოეს ხანში, იმიტომ რომ საარჩევნო პროგრამა მოიცავს ყველა სხვა ხედვასაც, ასე ვთქვათ, როცა საპარლამენტო არჩევნებს ეხება საქმე, რა თქმა უნდა, ჩვენ აქ საგარეო პოლიტიკურ ორიენტაციაზეც, იგივე უსაფრთხოების საკითხებზე, ბევრ სხვა საკითხზე ნამდვილად ჩამოყალიბებული პოზიცია გვაქვს და გვექნება შეთავაზება ამ მომრჩევლისათვის, მაგრამ ამჯერად აი ასე ვთქვათ, წინარე პერიოდი რასაც ქვია, ჩვენ მიუძღვენით სწორედ ამ ორ თემას, ქართული სოფლის თემის პრობლემის წინ წამოწევას და მერწმუნეთ ჩვენმა იქ ჩასვლამ კიდევ უფრო ცხადი და შიშველი გახადა ეს პრობლემები და მცირე ბიზნესის ხელშეწყობამ და საერთო ჯამში ეს ორივე თემა არის ის, რომელიც
რომელიც საქართველოში საშუალო ფენის გაჩენას ეხმაურება, ეხმიანება და ჩვენ თვლით რომ საქართველოში წინსვლა, საქართველოში პროგრესი, საქართველოში დასაქმების პრობლემის მოგვარება და ნორმალური ცხოვრების დონის ჩამოყალიბება ადამიანზე ორიენტაციით შეიძლება მხოლოდ ჯამრთელ ადამიანზე, დასაქმებულ ადამიანზე, სოფლად და ქალაქად ნორმალურად მცხოვრებ ადამიანზე და მე ვფიქრობ ამას მოყვება მე ყველა ისიკეთე რაც ნორმალურ დემოკრატიულ სახელმწიფოს გააჩნია. ძალიან დიდი მადლობა, ეს იყო ფიქრია ჯიხრაძე, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად, ჩვენ სტუდიაშია ნიკა ლალიაშვილი, ქრისტიან დემოკრატიული პარტიის ერთ-ერთი ლიდერი. ანუ ნიკა მოგესალმები, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ეხ ფინი გაჩნიათ ამ არჩევნებში თქვენს თავარ კონკურენტად? Mesmis ხა არ არის ამის თემა და ადგილად რომ მაგრამ არ შემელია არ აღნიშნოს არ შეუერთე თქვენს გულის ტკივილს აბსოლუტურად განადგურებულები ვართ იმით რაც მოხდა წუხელ ძალიან იმოქმედა ყველა ჩვენგანზე ვიზიარებ მწუხარებას იმ ოჯახების და უსამძიმრებ მათ ვისი წევრების გუშინ აღმოჩნდა მსხვერპლი ამისთვის გამანადგურებელი ის არის ბავშვები რა თქმა უნდა კატასტროფაა ეს ყველასთვის მთელი ერისთვის მე ასე ვფიქრობ და ასევე დარწმუნებული ვარ რომ უნდა აცილებლად მოხდეს გამოკვლევა იმისი შესაძლებელი იყო თუ არა ამის თავიდან აცილება და თუ შესაძლებელი იყო მაშინ ვისი პასუხისგებლობაა ეს და ვინ უნდა აგოს პასუხი იმაზე რომ ეს ასე არ მოხდა კიბელ მე უბრალოდ ერთ დავამატებ რომ მე მინდოდა ეს გადაცემაში ჩვენ ყოველდღე სტუმარი სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით მაგრამ იმის გამო რომ მზადდება მოამბი სპეციალური გამოშვება უკვე ეს თემა მთლიანად გადაინაცვლებს იქ ხო ჩვენ ვისაუბრობთ იმ თემაზე რომელზეც დაგეგმილი ვქონდა ანუ ვინ მიგაჩნიათ თქვენს ყველაზე მთავარ კონკურენტად ამ არჩევნებში ხელისუფლება ქართული ხელისუფლება თუ ქართული ოცნება მოკლედ ესე დავსვათ კითხვა რადგან რა თქმა უნდა ჩვენი ამოცანა არის ხელისუფლებაში მოსვლა შესაბამისად მთავარი კონკურენტი ჩვენი არის ის პოლიტიკური გაერთიანება, რომელიც დღეს იმყოფება ხელისუფლებაში და მით ჩვენ უნდა ჩავანაცვლოთ პოტენციალი. მაგრამ ის ძალაც, რომელიც ასევე იბრძვის ხელისუფლებაში მოსასწორებთან აბსოლუტური უმრავლესობით. თავარი თქვენზე, თავარი ყველა თავარი ვერ იქნება, თავარი კონკურენტი არის ხელისუფლება და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა ყველა პოლიტიკური ძალა, რომელსაც ანალოგიური მიზნები აქვს, მოიაზრება კონკურენტებად. ასეთი არის არჩევნების ზოგადად ლოგიკა და პოლიტიკის ლოგიკა. თუმცა ოპოზიციურ ფრონტზე გამოჩნდა ივანიშვილის სახით ძალიან დიდი ფინანსური რესურსის მქონე ადამიანი, რომ შეისრულა თითქმის ყველა პოლიტიკური ძალა თავის გარშემო, ძალიან დიდი ნაწილი ამ პოლიტიკური ძალების. და თქვენი მთავარი კონკურენტი ის არის ასე ჩანს სოციოლოგიური კვლევებიდან და თქვენ სხვა პარტიებისგან განსხვავებით ნდობას უცხადებთ ამ სოციალურ კვლევებს, ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით თქვენგან არ მოგვისმენია ამ მეთოდოლოგიის მიმართ კრიტიკა და ნდობლობა. Da, ეს პოლიტიკური, ეს იქნება მაინც ბრძოლა თქვენსა და ქართულ ოცნებას შორის. Რა გზებით აპირებთ, თქვათ, თქვენი ხმების შენარჩუნებას ამარჩევნებში? Რა იქნება თქვენი განმასხვავებელი ნიშანი სხვა პოლიტიკური ძალებისგან? Მე ვფიქრობ, რომ არასწორი ანალიზია იმ კვლევების, რომელსაც რა თქმა უნდა ვენდობით და მარტო კი არ ვენდობით, ანუ ხელმძღვანელობს კიდე სამ კვლევებით. საქმე ის გახლავთ რომ ანალიზი არ გამიკეთებია ფაქტებს თქვენ ამ წუთში გახლავთ ანალიზი გააკეთეთ რადგან არის კოლებებში ცალსახად ჩანს კორელაციებით ეს აბსოლუტურად დგინდება რომ ჩვენი მთავარი კონკურენტი არჩევნებში არის ნაციონალური მოძრაობა და ჩვენი ამომრჩეველი თუ კი ვინმე შეიძლება ჩვენ ხმა ასე ვთქვათ წავართვათ კარგი კონოტაციით ამ სიტყვის ეს არის სწორედ ნაციონალური მოძრაობა ჩვენ არაფერი ამ შემთხვევაში გასაყოფი არ აქვს ქართულ ოცნებასთან თქვენ ისეთ რომ სწორედ ზანეთ როგორც კი გამოჩნდა ბატონი ივანიშვილი თავის მილიარდებით საქართველოს პოლიტიკურ არენაზე რა თქმა უნდა მან თავიდან გააკეთა ორივე ბრძოლობთ და ოპოზიციური ფრონტის მან თავიდან გააკეთა განცხადება თავიდან ერიდებით ხოლმე ერთ არა არა აბსოლუტურად არ ვერიდებ უბრალოდ დისკუსიაში შესვლა სხვადასხვა ნიშებზეა ლაპარაკი ამას ასევე გვეუბნება ჩვენ სოციოლოგია მან თავიდანვე გააკეთა განცხადება რომ იქნება ორი პოლუსი და შუა უნდა გაიკრიფოს ეს მის სიტყვებია პირველ პერიოდში გარკვეული ასე ვთქვათ მერყეობა კვლევის ველზე მართლაც ამას ჰქონდა ადგილი მაგრამ ძალიან მალე დასტაბილურდა ეს ყველაფერი და საბედნიეროდ აღმოჩნდა რომ შუა ანუ თქვენ ასე ვთქვათ შუა და ის ადამიანები ვინც ამ შუა გზას შუალედურ ზომიერ სტაბილურ და თამიმდევრულ გზას უჭერს მხარს არის საკმაოდ დიდი რაოდენობით ჩვენი ამორჩეველი ლოკალიზებული ეს ამორჩეველი არის როგორც საქართველოს დედაქალაქში ასევე დიდ ქალაქებში და урბანულ ცენტრებში და ასევე ძალიან დიდი რაოდენობა მათი არის ლოკალიზებული სოფლებში ჩვენ გვაქვს 9% პრაქტიკულად მთელ საქართველოში და გვაქვს ყველაზე დიდი პოტენციალი ზრდის ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული მეორე არჩევანი ახლა ამ ნესიღრმეში შევიდოდოთ
მსმენელისთვის რომ ეს მაყურებლისთვის იქნება იყოს საინტერესო, მოკლედ თვითონ ეს არის სწორედ ის რაც გვაქვს ყველაზე მეტი სხვა პარტიებთან შედარებით, ჩვენ გვაქვს 20%-იანი მეორე არჩევანი, რაც ნიშნავს ჩვენი ზრდის პოტენციალს, ანუ ჩვენ გვაქვს იმის საშუალება, იმის სივრცე რომ თუმცა მოდით ვთქვათ, ეს ყოველთვის მას შემდეგ რაც თქვენ პოლიტიკურ არენაზე გამოხვედით, თქვენ ქონდათ საკმაოდ სტაბილური 10-დან 12%-ამდე და მეორე არჩევანი ყოველთვის ქონდათ ასევე სტაბილური, მაგრამ ასე ახლა ასოს ახლა შეხოთ, ეს სწორედ გამოიწვია პოლარიზაციის პრობლემა. მეორე არჩევანი ყოველთვის დიდი იყო, რაც თქვენ გეხებოდა, დიდი იყო ნდობა თარგამაძის მიმართ, თქვენი პოლიტიკური ლიდერის მიმართ, მაგრამ ამ პერიოდის განმავლობაში როგორც საუკეთესო შემთხვევაში თქვენ ინარჩუნებთ ჩუნებდით 10-12%, ივანიშვილის გამოჩენის შემდეგ თქვენს პირველ კვლევებში საკმაოდ დაგაკლდათ ეს პროცენტი და ჩამოხვედით სადღაც 5%-ამდე, სულ ბოლო კვლევების მიხედვით ხართ 9%, ანუ ის ზრდის პოტენციალი რომ გამოიყენოთ, ამისთვის არის მიზანმიმართული მუშაობა საჭირო. ეხლა მოდით სწორედ ამაზე ვისაუბრობთ, რას აკეთებთ ამ მიმართულებით და რა არის თქვენი ნიშა, თუნდაც იდეოლოგიური ნიშა? და რაც განსხვავებთ თქვენ ხელისუფლებისგან და ქართული ოცნებისგან? Კარგი შეკითხვა, ძალიან მადლობთ ამ შეკითხვისთვის. პირველ რიგში მიხარია იმ რომ სწორედ თუ კი ვინმეზე შეიძლება ითქვას რომ ყველაზე ეს თქვათ მუხჩაუხრელად და ინტენსიურად მომუშავე პარტია არის ოპოზიციაში, ამას აღნიშნავენ ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაციები, საერთაშორისო ორგანიზაციები, რომლებიც საქართველოში მუშაობენ. ეს არის სწორედ ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობა. არაფერი სიახლე ჩვენს ასე ვთქვათ საარჩევნო კამპანიაში არ იქნება. მიმართულებები რჩება იგივე რაც აქამდე იყო. ეს არის რა თქმა უნდა სოციალური თემატიკა, ჯანდაცვა და ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება ასევე სოფლის მეურნეობის პრობლემებიც. ჩვენ ვამზადებთ ახლა საკანონმდებლო ცვლილებების მთელ პაკეტს. ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება ამ პაკეტში სწორედ სოფლის მეურნეობის თემა, ცვლილებები იმ კანონმდებლობაში, რომელიც არეგულირებს სოფლის მეურნეობას. Da, შემიძლია გითხრათ, რომ ეს მართლაც ძალიან სოლიდური კანონპროექტი გამოგვივიდა. ვიცნობ ქართული ოცნების პროექტს, უბრალოდ ქართული ოცნების, არა, მანამდე ბატონ ალსანიას ჰქონდა პრეზენტაცია ამ პროექტის, ვიცნობ ზოგადად ვიცნობ ახალი მემარჯვენეების პროექტსაც და ისიც ვიცი, რომ ნაციონალური მოძრაობის არანაირი პროექტი არ დარგააჩნია. ანუ მეტნაკლებად საქმის კურსში ვარ იმის თაობას, თუ რა ხდება დღეს ამ მიმართულებით. პრინციპული განსხვავება გახლავთ ის, რომ ჩვენს პროექტში და ალბათ ფიქრობ, რომ ეს ყველაზე რეალისტური პროექტია, 15% საბიუჯეტო შემოსავლებიდან მიმართული იქნება სწორედ სოფლის მეურნეობის აღორძინებაში. ანუ პრაქტიკულად ჩვენ განსაზღვრეთ მთელი ეს პროექტი აეგო სწორედ აი ამ მთავარ პრინციპზე. ბიუჯეტიდან სახელმწიფო უნდა სახელმწიფოს კეთილინება იქნება ის, რომ მთელი თავისი ხარჯების ის ხარჯები, რომელიც დღეს ეხარჯება, აბსოლუტურად ეფექტური იქნება. რა თქმა უნდა, ეს იქნება ეფექტური. თქვენ კარგად გესმით, კარგად იცით, რომ თქვა იგივე დასავლურ ქვეყნებში სოფლის მეურნეობა ძალიან ხშირად არის სუბსიდირებული. რა თქმა უნდა, ანალოგიური უნდა იყოს საქართველოში, რომელიც არის დიდი სარგებლის მომტანი და ძალიან ბევრი სწორედ ამასაა. სუბსიდირება პირველი ნაბიჯი იქნება სწორედ აი ეს. ამ ხელა მოცულობა სუბსიდირება. ეს არ იქნება მუდმივი სუბსიდირება, დოტაცია არ იქნება მუდმივი. თუ განვითარებულ ქვეყნებში მუდმივი სუბსიდირება და ჯერ ის ვერ გამოვიდა. აგიხსნით ახლავე. ეს იქნება 15%-იანი პირველი, ასე ვთქვათ, ახალი სისხლის გადასხმა აი ამ მომოკვდავ ორგანიზმში და ჩვენ ვფიქრობთ, რომ სადღაც 3 წელიწადში უკვე შესაძლებელი იქნება, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო ნაკლები სუბსიდირებით მიღწევა მნიშვნელოვანი შედეგების და ეფექტის სოფლის მეურნეობის სამინისტროში. იქ არის არა მარტო სამინისტროში, არამედ მთლიანად სფეროში. იქ არის მთელი რიგი ცვლილებები, რომელიც ეხება თვითონ სამინისტროს მოწყობას, ანუ ადმინისტრირებას, ირიგაციას, არის მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც ეხება მეცხოველეობის განვითარებას, იმ კულტურებს, რომელიც
tradițiile sacartolos, da, să vin cultură, să nu le vedem ce să zvelie, e o inovație, mă gândeam, romelit să bologem și mișcăm așa, exact, da, și ne-a dat. Da, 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 Schaut, Da, ყველა სხვა ასე პოლიტიკური პარტიებისგან განსხვავებით, ჩვენ გვაქვს ორი ძირითადი, ასე ვთქვათ, მაიდენტიფიცირებელი ნიშანი. Პირველი, ეს არის იდეოლოგია, ეს არის აბსოლუტური ღირებულებრივი სიცხადე, სხვა ასე ვთქვათ, ეკლექტური კონგლომერაციებისგან განსხვავებით, და მეორე, ეს გახლავთ უცვლელი, სტაბილური თანმიმდევრული კურსი. Ანუ თანმიმდევრობა ჩვენ არ შეგვიძლია არასოდეს ეს კურსი. Არასოდეს არ გვიხტუნავი ერთი პოზიციიდან მეორეზე, არასოდეს არ შეგვიძლია მეთოდოლოგიაც კი. Ჩვენ არასოდეს არ გავსულოთ ქუჩაში რევოლუციისთვის, არასოდეს არ დაგვიკრავს ტაში რადიკალური განცხადებებისთვის. Ვიყავით ყოველთვის ზომიერები. Ალბათ თანმიმდევრობა არის ის გამოც გიფასდებათ რეიტინგებში. Რა თქმა უნდა, ეს არის სტაბილურობა და ამას აფასებს პირველში ჩვენი ამომრჩეველი, სწორედ ის სტაბილური ამომრჩეველი, რომელიც არსებობს მუდმივად და იმედი მაქვს რომ გაიზრდება და მეორე კიდე ესე ვიმეორებ, ეს არის ღირებულების სიცხადე, ჩვენ ნამდვილ ლად თქვათ არ არსებობს ისეთი ძალა როგორც არის თქვათ ნაციონალური მოძრაობა რომელიც პრაქტიკულად ღირებულებები არ არსებობს და ეს ადამიანები შეკრებილია მხოლოდ პირადი გამორჩენის მიზნით და მეორე ძალა სადაც მაგალითად შეიძლება ბატონო ზვიადიძე გული რომელსაც ძალიან დიდ პატივს ცემ ან გიგნებოთ ბატონი გუბაზი აღმოჩნდეს გაერთიანებული თქვათ ისეთ აბსოლუტურად განსხვავებულ პოზიციის მატარებელ პარტიასთან როგორც არის მაგალითად რესპუბლიკელები და აღმოჩნდეს ერთ თქვათ მაგიდაზე მაგიდასთან და თოსპოჟდა და ასევე ძალიან პატრიოტული მაგრამ მის თქმას ეს ერთადერთი რასაც შეეძლო გაერთიანებინა ეს ადამიანები არის სწორედ ის რაც იდეოლოგიაზე და რასაც იდეოლოგიასთან რასაც ღირებულებთან არანაირი კავშირი არ აქვს ეს არის აბსოლუტურად მატერიალური საბუნებრივი იდეოლოგია თუ არის თქვენში ნამდვილად არ ვიცი ნახოთ გამოქვეყნდება საპროგრამო დოკუმენტი ქართული ოცნების და ამის შემდეგ შეიძლება ამაზე ლაპარაკი თვითონ ბიძინევიშვილის იდეოლოგიასაც შეხი კი ბატონო ძალიან დიდი მადლობა პოლიტიკური პარტიების იდეოლოგია ჩვენც რა თქმა უნდა ნაცნობი ნიკალალიაშვილი იყო ჩვენი სტუმარი დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად ჩვენ სულ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ვისაუბრებთ ჩიკაგოს სამიტზე რას ველოდებით ამ სამიტისგან ჩვენ უფლება გაქვთ იცოდეთ რა ხდება. Შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა ყველაფერზე, რაც გაინტერესებთ და გაწუხებთ. ვისაუბროთ, ვიკამათოთ და ვიმსჯელოთ საჯაროდ. საჯარო პოლიტიკა. საზოგადოებრივი მაუწყებლის პროექტი. ყოველი თვის ბოლო შაბათს საღამოს 10 საათზე. გავიცნოთ ევროპა უფრო ახლოს. Gavigot upro meti dasavluri ghirebulebebis shesakheb. Visaubrot ra gavlena aks sakartvelo evrokavshiris urtiertobas titeuli chvenganis tskhovrebaze. Tkven shegizliat tavad miigot monatsleoba gadatsemashi da dasvat chekitkvebi. Evropuli archevani, sazogadoebrivi politikuri talk show, sazogadoebrivi vakhze. Ევრაზიის თანამშრომლობის ფონდისა და საზოგადოებრივი მაუწყებლის ერთობლივი პროექტი. ერთიანობა მრავალფეროვნებაში. ევროპული არჩევანი. ყოველ 4 შაბათს 22 საათზე პირველი ახლის ეთერში. ჩვენი თავისუფლება, ჩვენი შეძლება, ჩვენი არჩევანი გამოქმედებს ამ ყველაფერზე. გვინდა დიალოგში შეიტყოთ მანამდე უცნობი და მნიშვნელოვანი მიდგომები. Ახლებურად დაინახოთ ცნობილი ფიგურები, გაიცნოთ ახალი ადამიანები. დიალოგი ღია საუბარია და მასში ერთვება მაყურებელიც. ის გვთავაზობს საკითხს განსახილველად, სვამს შეკითხვას პირდაპირ ეთერში. პოლიტიკა, ეკონომიკა, კულტურა, სოციალური ყოფა, განათლება, ადამიანის უფლებები, ჯანმრთელობის დაცვა. ჩამონათვალი შეგიძლიათ გააგრძელოთ. დიალოგი ეხება ყველა იმ პრობლემას, რაზეც შეიძლება ვიმსჯელოთ სერიოზულად.
Tu însă pe zăpire eterșie brundăbit, că te vrei tălmo că să mă vedem, jurat să obrăptim, azi tu rășeile bă velodot, ci că cos nato să metis, că n-am temă, azi ce anist umbră biare, Corneli Kakachie, politologi de David Ciharul, de tău dați-o scopil ministri, de copile, să cartul scopil elci America, și mă găsam la bit, alin didi mă tlubar, obhar ce un tenert. Ori trăiți în ghebara, mi zăm, că n-ați hadarum, ci că cos nato să mete, optimismit velodăbit, cu acus natali și pe seba nato zganrum, să cartul în bolotele, bizganul, bă și dit progres mi-acția, a sebe să cartul ganatul, construcțiul roli și astrule, bă, srogur tranzitul, ქვეყანა, რომელიც მნიშვნელოვანია ნატოსთვის. Რა რეალისტურ მოლოდინებს ეყრდნობა ასეთი ოპტიმიზმი საქართველოს ხელისუფლების, ბატონ კორნელი? Პირველ რიგში ალბათ მნიშვნელოვანია ის, რომ ეს სამიტი, ნუ როგორც თვითონ ნატოს ოფიციალურმა წარმომადგენლებმა აღნიშნეს, არ არის გაფართოების სამიტი. აქედან გამომდინარე ალბათ ნუ ეს საკითხი ყველასთვის ცნობილია, რომ თქვა არ იქნება დასმული. Თუმცა ამავე დროს ასევე მნიშვნელოვანია, რომ მიუხედავად ამისა სამიტზე განხილული იქნება ისეთ მნიშვნელოვანი საკითხები, რომლებიც მეტად პირდაპირ ეხება თქვა იმ ასპირანტი ქვეყნების მომავალს. Როგორც არის საქართველო და თქვათ ის ყოფილი იუგოსლავიის სამი ქვეყანა. Და აქედან გამომდინარე მე მაინც გონია, რომ თქვათ ყოველ შემთხვევაში რასაც უნდა ველოდოთ, ეს იქნება ნათელი სიგნალი ნატოსგან, თუ თქვათ როგორ წარმოუდგენიათ მათ მომავალი აი ამ ქვეყნების კონკრეტულად გაფართოებასთან დაკავშირებით. Ნუ არსებობს სხვადასხვა მოსაზრება, ჩვენ ვიცით, რომ თქვათ სხვადასხვა ჩვენ ვიცით, რომ ერთიანი მოსაზრება ჯერჯერობით სამწუხაროდ არ არის ამ გაფართოებასთან დაკავშირებით. Ეს მარტო საქართველოს არ ეხება, ანუ სხვა ასპირანტ ქვეყნებსაც. Და აქედან გამომდინარე, ალბათ ამ სამიზე მოხდება მეტნაკლებად ჩამოყალიბება ამ ძირითადი პრინციპების, რომლის მიხედვითაც შემდგომში ხელმძღვანელებს ნატო თქვათ მომავალ შეხვედრებზე თქვათ და სადაც უკვე ალბათ უფრო კონკრეტულად დაისახება ის თქვათ საკითხები, რომელიც შეიძლება მნიშვნელოვანი იყოს საქართველოსთვის. ბატონ დავით, არის რამე კონკრეტული მოლოდინები ამ სამიტთან დაკავშირებით? თუ იგივე ჩვენ ხოლმე ჯერ გვაქვს მაფი, ასე ვთქვათ, წევრობის სამოქმედო გეგმა მისაღები, ჯერ კიდე წევრობამდე დიდი გზა და ყველან ველოდებით ამ სამოქმედო გეგმას. Რამე კონტურები ისახება თუ არა ამ შეხვედრებიდან, რომ შეიძლება რაღაცის იმედი ქონდეს? Როგორც ბატონ კორნელიმ აღნიშნა, რა თქმა უნდა, ეს სამიტი არ არის გაფართოების სამიტი, ამის შესახებ ოფიციალურად თვითონ ნატომაც განაცხადა. ამ სამიტზე ძირითად ფოკუსი იქნება, როგორც ავღანეთზე, ასევე სხვა იმ მნიშვნელოვან თემებზე, რომლებიც დღეს ნატოს უსაფრთხოების გამოწვევებზე, რომელიც დღეს ნატოს წინაშე დგანან. რაც შეეხება იმაზე, თუ რა კუთხით იქნება საუბარი საქართველოზე და იმ დანარჩენ სამ ასპირანტ ქვეყანაზე, რომელთაც სურთ ნატოში გაწევრიანება, მე ვფიქრობ, რომ ჯერ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, ალბათ მე საერთ პროგნოზები და ესეთ ჰიპოთეტური საუბარი არ მიყვარს, მაგრამ როგორც ჩანს და ყველა წინა საგარეო საქმეთა ნატო საგარეო საქმეთა სამინისტრების შეხვედრის საბოლოო კომუნიკედანაც გამოჩნდა და ასევე ISAF-ის ფარგლებში საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრიდანაც, პრინციპში საქმე იმასთან გვაქვს, განიხილება ეს ოთხი ქვეყანა როგორც ასპირანტი ქვეყანა, ანუ ქვეყნები, რომლებიც ოფიციალურად რომელთაც ოფიციალურად აქვთ სურვილი, რომ გაწევრიანდეთ ნატოში და ასრულებენ შესაბამის სამუშაოს, იქნება ეს ყოველწლიური სამუშაო სამოქმედო გეგმა, თუ აქვთ გარკვეული ფორმატები, რომელი ფორმატებითაც ისინი განეხილავენ პოლიტიკურ თუ სხვა საკითხებს გაწევრიანებასთან დაკავშირებულს. ამ შემთხვევაში ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმ თვალსაზრისით, რომ იქნება კიდევ ერთხელ ხაზგასმული ყველა ის განცხადება, რომელიც პირველად იყო ბუქარესტში, შემდგომში კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი და ის დგას ამ გზაზე და მე ვფიქრობ, რა ჩემი მოსაზრებით იქნება ასევე ხაზგასმულად ის, რომ საქართველო არის ასპირანტი ქვეყანა. ასევე მე დარწმუნებული ვარ და მე ვფიქრობ, რომ ასევე დიდი ამ ფორმატში შეხვედრაში დიდი მნიშვნელობა, დიდი ყურადღება დაეთმობა იმ როლს და იმ კონტრიბუციას, რომელსაც საქართველო აკეთებს ნატოს ზოგადად ევროპული და ევროატლანტიკური უსაფრთხოების უზრუნველყოფაში. ეს გახლავთ ავღანეთის ოპერაცია, ეს გახლავთ თავისი ყოველწლიური სამოქმედო გეგმის შესრულება და პროგრესი ამ გეგმის შესრულებაში. თუმცა ჩვენ გვაქვს ბევრად უფრო განსხვავებული პრობლემა, ძალიან დიდი პრობლემა, რომელიც არ აქვს თქვათ ყოფილი იუგოსლავიის ქვეყნებს, ასევე ასპირანტ ქვეყნებს. ჩვენ გვაქვს ტერიტორიები ოკუპირებული რუსეთის მიერ. და აი ამ პრობლემით რამდენად რეალისტურია ზოგადად ნატოში შესვლა?
იმიტომ რომ ეს არის საკითხი, რომელიც ნატოს წევრი ქვეყნები უყურებენ, რომ შეიძლება იყოს ჩათრევა პირდაპირ კონფლიქტში რუსეთთან. Და არავისთვის არ არის საიდუმლო, რომ რუსეთის მიზანი ამ კონფლიქტის თავის დროს 2008 წელს სწორედ ის იყო, რომ შეეფერხებინა და ეს ამაზე ღიად ილაპარაკა უკვე ყოფილმა პრეზიდენტმა მედვედევმა, ხო? ამით შეაჩერა ნატოს გაფართოება ამ კონფლიქტით. Ანუ რუსეთმა რაღაცნაირად თავის მიზანს მიაღწია. Ამ შემთხვევაში რა შეიძლება შეიცვალოს, თუ არ მოხდა რაღაც პერიოდის განმავლობაში დეოკუპაცია, შეიძლება გქონდეს რაიმე რეალისტური მოლოდინი, რომ ნატოს წევრები გავხდებით? მაგრამ ძალიან მოკლედ შემიძლია ძალიან მოკლედ ის გადავხედოთ, რომ პრინციპში ერთი შეხედვით ძალიან თითქოს უიმედო სიტუაცია, თუმცა მე არ ვქნებოდი ესეთი პესიმისტური, გამომდინარე იქიდან, რამდენიმე დღის უკან გახდით ბალტიისპირეთის ქვეყნებში და ზუსტად ასე ვთქვათ, იგივე პრობლემები ჰქონდათ ბალტიისპირეთის ქვეყნებს, ვთქვათ, რამდენიმე ათეული წლის წინათ. ზუსტად იგივე შეკითხვები იყო, განსხვავება ის იყო, რომ ოკუპაცია ამ შემთხვევაში არ იყო ამათი ტერიტორიების, ვთქვათ, მაგრამ მაშინაც ისმებოდა კითხვა, თუ რამდენად რეალური არის ყოფილი საბჭო და რესპუბლიკების თქვა გაწევრიანება ნატოში, მაგრამ მიუხედავად ამისა, პოლიტიკა არის დინამიური პროცესი, როგორც ის და ყველაფერი იცვლება. ამ კონკრეტულ სიტუაციაში საერთაშორისო პოლიტიკაში არ არის ის გარემო, რომელიც ხელშეუწყობდა საქართველოს თქვა გაწევრიანებას, მაგრამ ვინაიდან პოლიტიკა, როგორც ვთქვით, დინამიურია, სიტუაცია ძალიან სწრაფად იცვლება. აქედან გამომდინარე, ეხლა იმაზე გამოკიდება, რომ ვთქვათ, აი დღეს მიგვიღებენ ხვალ, მე მგონი ეს არ არის თავარი, არამედ თავარი არის, რომ საქართველომ რაღაცნაირად ბოლომდე დააჯეროს საკუთარი პარტნიორები, რომ მისი ასე ვთქვათ, ეს ევროატლანტიკური სტრაფა არის შეუქცევადი. და ეს დღეს იქნება თუ ხვალ, ეს რა თქმა უნდა მოხდება. და ეს შვენივრადიცია მოსკოვშიც და გამომდინარე აქედან ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ სამიტის დროს და დარწმუნებული ვარ, იქნება ამაზე საუბარი, რომ რუსეთს კონკრეტულად ნათლად განუცხადონ, რომ მას არ აქვს უფლება, ვეტოს უფლება, თქვათ, ნატოს გაფართოების საკითხთან მიმართებაში, და დარწმუნებული ვარ, ეს სიგნალი იქნება ძალიან კაფეო. ბატონ დავით, თქვენი აზრით, ანუ ეს ყველაფერი, რაც მე ვისაუბრე, რომ დაპყრობილი ტერიტორიები, როდეს მეიძლება იმის შანსი, რომ ჩვენ გავხდეთ ნატოს წევრი ქვეყანა? Ცდა, რაც ბატონმა კორნელიმ ბრძანა, მაშინ ბალტიის ქვეყნებს, ორ ქვეყანას ყოველ შემთხვევაში ნამდვილად ლატვიას და ესტონეთს ჰქონდა ესეთი პრობლემა რუსეთთან. თავიანთი გაწევრიანების დროს მათ არ ჰქონდათ, რა თქმა უნდა, ესეთი სერიოზული პრობლემა არ იყო, მათ ტერიტორიის ნაწილი ოკუპირებული არ იყო, მაგრამ მათ არ ჰქონდათ დადგენილი საზღვრები რუსეთთან. Და რა თქმა უნდა, რუსეთი იმ პერიოდის, ესე ვთქვათ, ინტეგრაციის, ნატოს გაფართოების პროცესს თუ გადახედავთ, თავარი ერთ-ერთი არგუმენტი სკეპტიკოსების იყო ის, რომ რუსეთი არასდროს არ დაუშვებდა საზღვრების დადგენას ბალტიის ქვეყნებთან და შესაბამისად დაუდგენელი საზღვრების მქონე ქვეყნებისთვის თითქოს და ნატოს კარი უნდა ყოფილიყო ჩაკეტილი. მაშინდელი გადაწყვეტილება, თუ გახსოვთ, მაშინდელი გადაწყვეტილება იყო ის, რომ ესტონეთმა, თვითონ ნატოს საბჭომ გადაწყვიტა, რომ ესტონეთმა და ლატვიამ გააკეთა ყველაფერი იმისთვის, რომ და კონსტრუქციულები იყვნენ ამ ორმხრივ მოლაპარაკებებში რუსეთთან, იმისთვის, რომ მოეგვარებინათ ეს პრობლემა და უბრალოდ რუსეთი იყენებდა ამ პრობლემას იმისთვის, რომ შეეჩერებინა და ფაქტიური ვეტო დაედო ნატოს გაფართოების პროცესისთვის. ეს ყველაფერი ხო ჩვენურად გასაგები და მკაფიო იყო ნატოს საბჭოსთვის და მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ დემარკაციის და დელიმიტაციის და გაურკვეველ საზღვრების პირობებში მიიღეს ლატვიას და ესტონეთის როგორც წევრი. გარდა ამისა, ალბათ გახსოვთ, როდესაც გერმანიას ღებულობდნენ, მაშინ არავინ არ ცნობდა აღმოსავლეთ გერმანიას როგორც სუბიექტს. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი მდგომარეობა, რა თქმა უნდა, რთულია, ორი ტერიტორია არის ოკუპირებული, მაგრამ მე არ ვფიქრობ, რომ ეს ორი თემა უნდა იყოს რაღაც ერთმანეთთან მიბმული. მე ამას უფრო განვიხილავ, როგორც ორ პარალელურ პროცესს და სადაც პროგრესი ერთი მიმართულებით ხელს უწყობს იმას, რომ და სასიკეთო გარემოს ქმნის იმისთვის, რომ იყოს პროგრესი მიღწეული მეორე მიმართულებით. თუ საქართველო დაუახლოვდება და რაც უფრო სერიოზული იქნება საქართველოს ინტეგრაცია ნატოსთან, მით უფრო ნაკლები სურვილი ექნება რუსეთს, რომ ეს ოკუპაცია განაგრძოს და მე პერსპექტივა იქნება იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, ეს დეოკუპაციის პროცესი დაიძრას წინ. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან სერიოზული სამუშაო, ეს არის, მაგრამ შესაძლებელია ნაპოვნი იქნა დიპლომატიური პოლიტიკური ფორმულირებები იმისთვის, რომ ერთი პროცესი არ იქცეს მეორე პროცესის მძევლად.
da ai am contextul, rătu promedii, tu cați chiariscați iubeba, afganeții mi tu pro avet treba gîtua, ai tu cați aseti caut, da ară prognozire bădi perspectivistuiș, rătu munda condes aseti tîdi monatile oba, afganeții, afganeții să putem măcme de bepșe, rătu munda da bădne, cu ani chiariscați bie ismis xoaș gîtua bizarle, xirat nașa cutre bătre rătu opoziției, rătu naționalism mchridan. Magar pramdenet მნიშვნელობა აქვს ამ გზაზე აფღანეთში ქართული ჯარის მონაწილეობას. Მე ვფიქრობ, ამაზე დიდი დებატი იყო გახსოვთ და არის კიდევაც მიმდინარეობს. Მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ საქართველო მონაწილეობას იღებს ამ აფღანეთის ოპერაციაში და მე ვიტყოდი ჩამოთვლილი სამ მიზეზს. Პირველი არის აღქმა, ზოგადად ევროპული და ევროატლანტიკური უსაფრთხოების აღქმა საქართველოს მიერ და საქართველო იზიარებს იმ აღქმას, რომელიც ზოგადად ნატოში არის, დიახ. Ეს გახლავთ ის, რომ უსაფრთხოება არ არის გაყოფილი და ყველა ერთი პრობლემა სადაც წარმოიშობა, ეს პრობლემა არ არის მხოლოდ ერთი ქვეყნის, არამედ მთელი თავისუფალი სამყაროს. მეორე ის არის მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ ქართული შეერაღებული ძალები სრულყოფენ თავიანთ ასე ვთქვათ სამხედრო ხელოვნებას და მესამე თემა გახლავთ ის, რომ ეს არის საქართველოს წვლილი საერთო ევროპულ უსაფრთხოებაში და ეს კიდევ ერთხელ ხაზს უსმევს იმას, რომ საქართველო არ იქნება მხოლოდ პრობლემების შემტანი ნატოში, არამედ იქნება ასე ვთქვათ, როგორც ხშირად ამბობენ, უსაფრთხოების მწარმოებელი და არა მხოლოდ მომხმარებელი და იმასაც ხშირად ამბობენ, რომ საქართველო ახლა უფრო მეტ უსაფრთხოებას აწარმოებს ევროატლანტიკური სივრცისთვის, ვიდრე იღებს. ბატონო, ძალიან მოკლედ თუ შეიძლება მალამდე დავამთავროთ. Ხო, დავითანხმოთ ბატონო ვასილო რაბძანა, უბრალოდ ერთ პატარა კორექტივს შევიტანდი, რომ ეს შეკითხვა არის საკმაოდ ლეგიტიმური საზოგადოების მხრიდან და უბრალოდ ერთი რამ არის ალბათ მნიშვნელოვანი, რომ და რეკომენდარის სახით გავაკეთე, რომ პრინციპში საქართველოს თუ თქვათ რამდენ 1000 ჯარისკაცს გაგზავნის ავღანეთში, ეს არ არის ამ წუთაც მნიშვნელოვანი ნატოსთვის. მთავარი არის, რომ საქართველო მონაწილეობდეს ამ იმაში. აქედან გამომდინარე, მე ცოტა კრიტიკულად შევხედავდი ამ სიტუაციას და ჩვენთვის არ არის აუცილებელი, რომ თქვათ პაპზე მეტი კათოლიკე ვიყოთ. ანუ გამომდინარე იქიდან, რომ არავის არ უთქვია და არ დაუწესებია ოფიციალურად თქვათ რაღაც ზღვარი, რომ თქვათ რამდენი ჯარისკაცი უნდა გაგზავნო იმისათვის, რომ თქვათ რაღაცნაირად კეთილგან ყველა შეხვდნენ ამა თუ იმ ქვეყნის თქვათ იმას გაწევრიანებას ამ სტრუქტურაში. აქედან გამომდინარე, ალბათ ეს ჩემი პირადი აზრია, კიდევ ერთხელ ამბობ, თქვათ, ну, შეიძლება ამ საკითხის თქვათ ცოტა სხვა კუთხითაც დაანახო ალბათ. კი ბატონო, ჩვენ აღარ აქვს ამ თემის გასვლის საშუალება. ძალიან დიდი მადლობა დავით სიხარული და კორნელი კაკაჩაი იყვნენ ჩვენი სტუმრები. მე ამით გემშვიდობებით და ეთერს უთმობთ მოამბის სპეციალურ გამოშვებას.